Batumis საკრებულოსთან არსებული მრჩეველთა კომიტეტის ორგანიზებით დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში შეხვედრა გაიმართა საკრებულოს თავმჯდომარე მესამე და მეოთხე სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა დისკუსიის. დისკუსიისას ირაკლი ჩავლეიშვილმა დამსწრე საზოგადოების კითხვებს უპასუხა ყველაზე მეტი ინტერესი ქალაქის მერის ჩანაცვლების საკითხს მოყვა არასამთავრობო სექტორისა და მასმედიის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ მერი კონკურსის წესით ალტერნატიულ კანდიდატებს შორის უნდა იქნეს არჩეული. კითხვები დაისვა ბათუმთან მეორე ეტაპზე შემოერთებული ტერიტორიების ირგვლივაც. ირაკლი ჩავლეიშვილის თქმით, გარდა ქალაქთან ახლომდებარე ტერიტორიებისა, ყველა სხვა შემოერთებული მიწები კვლავ მუნიციპალიტეტს გადაუბრუნდებათ. უფრო ვრცლად შეხვედრის დეტალები მაცნეს თავარ გამოშვებაში. ადრე მოგეხსენებათ, რომ ბათუმს დააკლეს თანხები გარკვეული პროექტებისთვის და ასევე მიიღეთ აპირება, რომ ინიციატივები არსებობს და გაგრძელდება ლობირება ბიუჯეტის თანხების მოზიდვების ნახოთ რა იქნება. ამ შემთხვევაში ახალი საკრებულოს თავმჯდომარე ძალიან ბევრ დაპირებას იძლევა, ესეთ აპირებას, რომელიც საკმაოდ არგუმენტირებული აქვს. დღევანდელი კანონმდებლობის სავალდებულო არ არის ისიც, ანუ ეს არჩევითობის საჯაროობა, ესე რომ ვთქვათ, და ეს პროცესი არ არის სავალდებულო, მაგრამ კარგი იქნებოდა ამ ფონზეც და შემდგომაც, რომ ყავდეს არჩევითი მერი. ეს ძალიან ბევრ საინტერესო შედეგს მოსწონდა. მინიმუმ მერი იქნებოდა ანგარიშვალდებული მოსახლეობასთან პირდაპირი ფორმით. ერთი კანდიდატის არსებობა მერის პოსტზე მე პირადად მიმაჩნია და ჩემს პოზიციას იზიარებს უმრავლესი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომ არადემოკრატიული პრინციპია და არასწორი მიდგომა ალბათ იქნება უფრო უპრიანი და სამართლიანი, როგორც ბატონ მერაკლი თქვა, რომ თურმე არსებობდა სხვა კანდიდატებიც მერის თანამდებობაზე და ყოფილა დასახელებული ესენი მერიაში, ვიცოდეთ ჩვენ ამ კანდიდატების ვინაობა და მათ შორის შევარჩიოთ ერთი და არა უალტერნატივო კანდიდატი განვიხილოთ, იქნება თუ არა მერი. კონკურსის წესთან დაკავშირებით მოგეხსენებათ, რომ ამ წუთას თქვა, ეს არის ჩემი პრეროგატივა, თუმცა ახლა კანონი სხვასაც ითვალისწინებს, მე ვესები კანონის ფარგლებში ვიმოქმედო, თუმცა ფორს მაჟორში ვართ რა, ძალიან ისე სიტუაცია, როდესაც დღესდღეობით ქალაქი ფაქტურად მერიის გარეშე არსებობს და ხელმძღვანელების გარეშე. აქედან გამომდინარე დროს ცოტა გვაქვს.